Radio Ucnobi და telecompania Maestro წარმოგიდგენთ. Მოგესალმებით, მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. მე ვარ შალვა რამიშვილი და თქვენ უყურებთ გადაცემას, რომელსაც ჰქვია სუბიექტური აზრი. ნათია მიკიაშვილი აქ არის. წარმოვდგენი ამ გადაცემას გახლავთ. რადიო უცნობი და ტელეკომპანია მაესტრო. როგორ ხარ შალვა? კარგად, თელი ამბები არის ატეხილი კანონზე, რომელმაც საჯარო სამართლის სტატუსი უნდა მიანიჭოს. და მეორე მოსმენით უნდა უყარო კენჯის. ხო, ცვლილებები შევიდა, რამდენიც ვიცი, წუხანდლის შემდეგ ცვლილებები შევიდა. ყოველ შემთხვევაში ძალიან ინტენსიური საუბრებია ამაზე, პარლამენტის დებატებია. ეს არის პირველი შემთხვევა ჩემს მეხსიერებაში, როდესაც პატრიარქმა ესე პირდაპირ მოითხოვა კანონის გამოწვევა. კანონის შეჩერება, ანუ ვიდრე არ მოხდება მისი გამოწვევა, სხვა არის, ანუ შეჩერება სხვა არის, სხვა უბებია. ხო. ანუ ვიდრე არ მოხდება მისი საჯარო განხილვა, ამ თემაზე არ შედგება დებატები, პატრიარქმა თხოვნით მიმართა საკანონმდებლო ორგანოს, რომ შეჩერებული იყოს ამ კანონის მიღება ყოველ შემთხვევაში. თუმცა პავლე გუბლაშვილი, უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი ნაციონალური მოძრაობის, არ მიიჩნევს საჭიროდ პატრიარქის თხოვნის გათვალისწინებას. ის ამბობს, რომ არ არის აქ შეჩერება, არ არის აუცილებელი. ყოველ შემთხვევაში, როგორც ბოლო ინფორმაციით გახდა ცნობილი, პავლე გუბლაშვილი ამ დროისთვის საპატრიარქოში იმყოფება და ნახოთ რა პასუხით მოვა იქიდან. მაგრამ აქ საინტერესო გარდა ამისა არის ის, რომ ამ კანონის პრინციპში უნდა მომხდარიყო, ეს თავისთავად უნდა მომხდარიყო, როდესაც ასეთი კანონით უნდა დარეგულირებულიყო, მაგრამ ვერ იგივე. რელიგიის კანონით უნდა დარეგულირებულიყო ერთია, მაგრამ აქ გასათვალისწინებელია იგივე სომხეთის მხრიდან ალბანდიანთან, როგორც გახდა ცნობილი ვაშაძის მიერ ერთ-ერთი განხილვის თემა გახდა სომხური ეკლესიებისთვის, ანუ დაკანონება იმ ეკლესიებზე, 4 ეკლესიაზე აქვს პრეტენზია, როგორც ჩემთვის არის ამ დროისთვის ცნობილი. სომხური ეკლესიის იურისდიქციის გავრცელება. კი, გავრცელება იმ 4 ეკლესიაზე. საქართველოში მყოფ ეკლესიებს. კი, თუმცა ძალიან, ხო, მაგრამ საშიშროებები ძალიან ბევრი აქ. ძალიან კარგად საუბრობს ხელშეურის ინტერპრესთან ინტერვიუში ამაზე მამუკა არეშიძე, რომ ჩვენ ვიცით, რომ ჯავახეთის ეპარქიის. კი. კი, არა მხოლოდ მაგაზე, აქ არის საუბარი იმაზე, რომ იგივე კათოლიკეების მხრიდან, ანუ ჩვენთვის ცნობილია თქვა კათოლიკების მისიონერული საქმიანობა, ანუ მათი ძირითადი ინტერესის სფერო არის ის, რომ რაც შეიძლება მეტ ტერიტორიას მოუყარონ თავ ეხა და კარგი იქნება, ძალიან კარგი გადაცემა იქნება დღეს არგუმენტებში თეასი ჭინავას და ჩვენი გადაცემის შემდეგ, რომელიც დაიწყება სტუმრების ვინაობა ჩვენთვის უცნობია, თუმცა ვიცი რომ ეს თემა იქნება განხილული. ესეთ გამონათქვამებს მოვერიდებოდი, რომ აპრიორი რაღაც სტატუსის მინიჭება ვიღაცეებისთვის, ხო, კონფესიებისთვის საფრთხეს შეიცავს. შეიძლება ეს გადაჭარბებული მოლოდინა, ჩვენ გვინდა თუ არა, თუ გვინდა ევროპასთან ინტეგრირება, მოგვიზას ჩვენი კანონმდებლობის შესაბამისობაში მოყვება. ხო, მინიმუმ ეკლესიას უნდა ვკითხოთ, როდესაც ასეთების გამოსვლა. ხო, სწორედ ეს არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და აი ამას მინდა შენ ნათია ყურადღება მიაქციო, რომ რაგიღა ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის პირველად ბოლო წლების ისტორიაში, როდესაც პატრიარქი მოითხოვს კანონის განხილვის შეჩერებას. ეს ერთია მისი აზრით, საშიშროება არსებობს თუ არა და შეიძლება სხვა მოქალაქე ამაში არ დაეთანხმოს, რომლის სრული უფლებაც აქვს, მაგრამ მნიშვნელოვანია აი ეხლა რას მოიმოქმედებს ხელისუფლება და თუ ხელისუფლება არ ისმენს ყურად პატრიარქის ამ თხოვნას, რა პროცესები განვითარდება. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ საპატრიარქოს აქვს უდიდესი გავლენა, ჩვენ პატრიარქის უდიდესი ნდობის ვოტუმი აქვს პირადად პატრიარქს. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც მან სწორედ აქედან გამომდინარე ალბათ თავისუფლება მისცა, მოითხოვა კანონის შეჩერება. ჩაერია საერო საქმეებში. არ არის ეს საერო საქმეებში ჩაერება, ეს პირდაპირ უკავშირდება საპატრიარქოს, მაგრამ მე ვერ ვიტყვი ეს საერო საქმეებში. შეიძლება ეს არ არის, არა, შეიძლება ეს არ არის ჩაერო საერო საქმე, მაგრამ საერო საქმეც არის, ასე ვთქვა. კონკრეტი არსებობს ამის. კი ბატონო, ნებისმიერ შემთხვევაში მე იმის თქვა მინდა, რომ ეხლა ჩვენ ნახავთ რამდენად ეფექტურია თვითონ ეს ხელისუფლებასთან რამდენად ეფექტურია. ანუ შენ ფიქრობ, რამდენად ძიმე იქნება, ვთქვათ, პატრიარქის სიტყვის წონა რამდენად? კი ბატონო, აი ჩვენ ახლა ზუსტად ნახავთ, თუ რა მოხდება. ანუ რამდენად გაითვალისწინებს პატრიარქის ნდობის ფაქტორს, ნდობის ვოტუმს მაღაზდარეიტინგს. ეს რამდენიმე წუთში შეიძლება გამოჩნდეს. კი, აი ეს ძალიან საინტერესოა. შემდეგ კიდევ არანაკლებ, ანუ პარლამენტში განვითარებული მოვლენების შესახებ საქმის კურსში ჩაგვაყნები ჩვენ მაყურებელს ვამცნობავს. არანაკლებ საინტერესო იქნება შემდეგ, თუ პატრიარქის ეს თხოვნა არ გაითვალისწინეს, რა ქმედებებს, რას მოიმოქმედებს
საპატრიარქო. Კი, ნამდვილად საინტერესო იქნება, თუმცა გარდა ამისა, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ახალი ამბავი, რომელიც ჯერ კიდევ გუშინ საღამოს მოხდა, ქართული პარტიის ოფისში შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური დაცვის უსაფრთხოების დაცვის დეპარტამენტის თანამშრომლები შევიდნენ, კი, ნახე კადრები. ლიას დაესმენ თავს, იქ არის ერთი ლია, იცნობ ხო ლიას? ლია იყო მარტო დარჩენილი და ახალგაზრდობის მასზე თავდასხმა. სამსახურის უფროსი მაყურებელს უფრო გასაგები რომ. Არა, მაყურებელმა ის, იმიტომ რამდენ ჯერაც არ უნდა მივიდე იქმე. Ხდება ეს ქალბატონი ლია, რომელიც რაღაც შეული სტუმართ მასწავლებს, მაძლევს რაღაც პასუხებს და ნუ გასაგები. თავისთავად კომიკურია, რომ ქალბატონ ლიას და სხვა არავინ არ იყო იქ, თავს დაესხა 120-მდე ბრგე სპეცრაზმი. საინტერესოა ეს, რომ ქართულმა პარტიამ მიმართა საზოგადოებას, საზოგადოებათ ხელისუფლებას, რომ დაუყოვნებლივ შეწყდეს პოლიტიკური ნიშნით ადამიანების დევნა, რასაც ხოთაშორის 16-მა სუბიექტმა მოაწერა ხელი არასამთავრობო პოლიტიკურმა პარტიამ და 5-მა ინდივიდუალურმა პირმა, მათ შორის ხოთაშორის ქართული პარტიის ყოფილი წევრები ლევან გაჩიჩილაძე, კოკა გუნცაძე და კახა მიქაიაც არიან. შეიძლება არ მოგწონდეს ქართული პარტიის რომელიმე ლიდერი, ან თუმცა მე ვფიქრობ, ხელისუფლების მხრიდან ეს უფრო იყო ტესტი. Ანუ რა რეაქცია ექნება საზოგადოებას, რა რეაქცია ექნება პოლიტიკურ პარტიებს. Imasan დაკავშირებით, თქვა და შევიდა შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, ეძებდნენ ოქროაშვილის ბიძას, რამდენადაც არის ცნობილი, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს ჯერჯერობით ამ საკითხზე მაყურებლისთვის უფრო გასაგები იყოს კომენტარი, არ გაუკეთებია. არ ვიცით ოფიციალურად რას ეძებდნენ, ანუ. Ხო, როგორც პარტიის წევრები ამბობენ და როგორც ლია ამბობს, მათ არ წარმოუდგენიათ არც ჩხრეკის ოქმი, არც დათვალიერების ოქმი. შეიძლება მოტივირებული იყო, თქვა, გადაუდებელი აუცილებლობით, ასეთი ტერმინი არსებობს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში, მაგრამ ნუ ამასთან დაკავშირებით მე მოგვიანებით უნდა დაუკანონოს ეს ყველაფერი მოსამართლემ. Ანუ ამდენად საქმის გაგრძელება ჩვენთვის ამ ეტაპზე უცნობია, თუმცა საინტერესო იყო სოფოხორ გვანსუს, მაგრამ რამდენიმე წუთის წინ გამოკითხვაში იყო სტუმრა და ამბობდა, რომ მის ოთახში მაგიდის ქვეშაც კი ეძებდნენ ოქროაშვილის ბიძას. Მე ვიცი ის ოთახი და რა ვიცი რამდენი რა სიმაღლეა ეს ბიძა, იქ არ ჩაეტეოდა კაპაკის ქვეშ ბიძა არ ჩაეტეოდა. Ну, რა იცი, შვილიშვილი კიდე შეიძლება პატარა ბავშვი. Ხო, რა თქმა უნდა, ეს იყო დაშინების ძალობა, ბუნებრივია. ამასთან დაკავშირებით რამდენიმე წუთში სოზარ სუბარის სუბიექტური აზრი შეიძლება მოისმინოს მაყურებელმა და მანამდე კიდევ არ მინდა გამოგჩეს ნიკა რურუას განცხადება კულტურის მინისტრის, რომელიც ამბობს, რომ სისულელია იმის მტკეცება თითქოს ქართულმა ხელისუფლებამ 4 მილიონი გადაიხადა CNN-ის მიერ მომზადებულ რეპორტაჟებში, მაგრამ აქ ერთადერთი რამე, რაც ყველაზე მეტად მენიშნა, ნიკა რურუა გადაიხადა მარკ მალენმა საერთაშორისო გამგებლობის. მაგრამ ნიკა რურუა აქ არ ამბობს საერთოდ გადაიხადა თუ არა და ხელისუფლების მხრიდან ეს არაერთხელ, ანუ აპრობირებული მეთოდია მაყურებლის და საზოგადოების შეძლებაში შეყვანის, ანუ საერთოდ გადაიხადა თუ არ გადაიხადა, ამ თემაზე არ არის საუბარი. 4 მილიონი არ გადაუხდია ნიკა რურუა ამას. შეგადაიხადა 3.500.000. Ну, შეიძლება 3.500.000. მარკ მალენი არის ესეთი საერთაშორისო განჭურვალობის ეს ორგანიზაცია, ხელმძღვანელი და ის იყო მონაწილე ამ ფილმისა, მასაც თხოვეს ინტერვიუ და ილაპარაკა იმაზე, თუ რაოდენ შემცირდა კორუფცია საქართველოში და შემდეგ მან მისცა ინტერვიუ, მე მგონი სწორედ ინტერპრეს ნიუსში იყო ამაზე საუბარი, რომ დიახ, ეს იყო კომერციული პროექტი, სხვადასხვა ქვეყნის ხელისუფლებები ფულს იხდიან ამაში, რომ ინვესტორები მოიზიდონ CNN-ი, ავტორიტეტული ტელევიზია და იქ ესეთ ფილმები რომ დატრიალდება, აქვთ იმედი საქართველოს ხელისუფლებას, რომ მოიზიდავენ ინვესტორებს. და როგორც ჩანს, მიხეილ სააკაშვილი უკვე ძალიან შეაწუხა საზოგადოების მხრიდან დასმულმა შეკითხვებმა, თუ რატომ იხარჯება ამხელა ფული, იგივე სტინგის ჩამოსაყვანა და სხვა ვარსკვლავების ჩამოსაყვანა და ანუ სწორედ ამას ალბათ ეძღვნება ის პასუხიც. მიხეილ სააკაშვილი ამბობს, რომ 2-3 წელიწადში საქართველოში 10 მილიონი ტურისტი ჩამოვა და არა, აქ ზოგადად საგულისხმოა ერთი საგულისხმოა კიდევ ერთი. 2-3 წელიწადში საქართველოში ჩამოვა 10 მილიონი ტურისტი. Ну, წელს უკვე 2-ში თუ 3-ში აქ მნიშვნელოვანი. 2-3 წელიწადში. 2-3 წელიწადში, მაგრამ აქ ნიშანდობული კიდე რა არის, იცი? იგი ნაციონალურ ტერიალებზე მომზადებული სიუჟეტების მიხედვით, აი მაგალითად, ჩაწერილი ყავთ ერთი ტურისტი, რომელიც არის რუსული წარმომავლობის და მეორე ტურისტი, რომელიც არის დასავლური წარმომავლობის. Ანუ თუ ყურადღებით დააკვირდები, აუცილებლად ესე არის გადანაწილებული. ერთი აუცილებლად რუსულენოვანია, მეორე აუცილებლად ინგლისური. Არა. რუსეთის ფედერაციის მოქალაქე. რუსეთის ფედერაციის მოქალაქე, სწორედ ამასთან დაკავშირებით მე მოგვიანებით გააკეთეს კიდევაც განმარტება, რომ ლარსის საზღვარზე გამარტივებული წესი ამოქმედდა, რომ ტურისტები ჩამოვიდნენ, მიხვდნენ, რომ რუსებსაც როგორ გაჩაუკეთონ, ალბათ, ნუ, ხაშეული შორეული კალიფორნიიდან ბევრი ბათუმში გავაკეთე გადაცემა, ბევრი ტურისტი ჯერჯერობით იქ არ არის, ანაკლიაში საერთოდ არიან ჯერჯერობით ტურისტები, არ არის დამთავრებული ეს ქალაქი. პრობლემას ხო, თუმცა მონაცემები აბსოლუტურად სხვას გვეუბნება, ანუ პრეზიდენტს პრესკრიერ მანანა მანჯგალაძე აცხადებს, რომ იგივე 2010 წელთან შედარებით 36%
20% არის არა 2009 წელთან შედარებით 2010 წელს 36% მოიმეტა ტურისტების რაოდენობა, მაგრამ 2011 წლის 6 თვის მონაცემებით საქართველოში უკვე 1,108,914 უცხოელი დამსვენებელი ეწვია, რაც გასული წლის 6 თვის მაჩვენებელთან შედარებით 45% მეტია. ეს საიდან იწვიან, რომ ესენი არიან დამსვენებელი? ალბათ ტურიზმის დეპარტამენტი იწვის. Ხო, მაგრამ ხო, კარგი, ნუ ამას არ აქვს მნიშვნელობა. რამდენად იმოქმედებს ტურიზმის განვითარებაზე ის, რომ ზღვისპირა ან ტურისტულ რეგიონებში კერძო ბინის გამქირავებლებს ფიქსირებული თანხა იქნება ახალი გადასახადი, ეს კიდევ ცალკე თემა, რა თქმა უნდა, ბინები გაძვირდება და ეს არ იმოქმედებს მაინდამაინც დადებითად ტურიზმზე. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, საქართველო მადლიანი ქვეყანაა, ლამაზი ბუნება, ძალიან გემრიელი საჭმელი და ჩამოვიდნენ კი, ბატონო. თუმცა მის ერთ-ერთი ხიბლი მეასე მგონია უნდა იყოს სიაფეში. თავის დროზე რითიც მოახერხა იგივე თურქეთის შედარები ძვირია და თუ ამინდის ფაქტორსაც გავითვალისწინებთ, კი ხო, აჭარის რეგიონის გულის ხო, იგივე რა თქმა უნდა, ნუ ზღვაზე ზაფხულში ერთად მიდის დამსვენებელი ზღვაზე, ხო, მას ჭირდება კარგი ამინდი და ამინდის ფაქტორს თუ გავითვალისწინებთ და თუ თურქეთის შედარებით ვერ მოხდება ფასების დაბალანსება, რა თქმა უნდა თურქეთი ისევ შედარები რომ ჭონიას უნდა აღიდინო ღრუბლების დამშვენებელი, ხო, მაგრამ არ გამოჩენილა, აღარ ჭონია გამოჩენილა და აღარც ის ჭურები გამოჩენილა. იყო სტინგის კონცერტზე. იყიდა, ის არ გიკითხავს? არა, შორს იყო. არ იყიდა, მე მგონი მან დაარიგეს ჩემი აზრით რა. ან ყოველ შემთხვევაში ყველამ არ იყიდა. არ ვიცი, იგივე ჰამერბერგი ძალიან საგულისხმოა, ჰამერბერგის ღემანდელი განცხადება ამბობს ესეთ რაღაცას, რომ საქართველოში უდანაშაულო ადამიანმაც კი შეიძლება თავი დამნაშავეცნოს. აი ამ ფონზე რამდენად წარმატებული იქნება ჩვენი თქვა ტურისტების მოწოდება, რომ ჩამოდით საქართველოში და ოდესა შვიდი და ძალიან კარგი ქვეყანა არ ვიცი. არა, არა, სხვა ჩორს. იმ ფონზე, ოდესაც ათეულობით ადამიანს აპატიმრებენ კონკრეტული პოლიტიკური პარტიიდან. ნუ ავტორიტარული ქვეყნებში ყოფილა ტურისტების მოძღვრება ეგვიპტე მაგალითად ავტორიტარული ქვეყანა იყო და იქ უამრავი ტურისტი დადიოდა. კი ბატონო, თუმცა ეგვიპტეს აბსოლუტურად სხვა მონაცემები აქვს საქართველოს, ასე ვთქვათ, ახლა იწყებს პირველი ნაბიჯების გადადგმას და შესაბამისად მას ჭირდება და აუცილებელია კარგი იმიჯის შექმნა და ამასთან დაკავშირებით არის იყო თუ არა პოლიტიკური რეპრესია გუშინ ქართული პარტიის ოფისში განხორციელებული სპეც ოპერაცია ამასთან დაკავშირებით ეროს კარგად იყოს და ეროზე კარგად იყოს და საზარსო არის სუბიექტური აზრის რამდენიმე წუთში არ გადართოთ. თავაზობთ სოზარ სუბარის, ქართული პარტიის თავმჯდომარის სუბიექტურ აზრს. ბატონ სოზარ, ჩემთვის ცოტა უცნაური რა არის? ანუ თქვენს ერთ-ერთ ლიდერს ირაკლიო ქრუაშვილს ბრალად დაედო შეერაღებული ფორმირების შექმნა, ისა ესა აქეთ-იქით. და აქეთ-იქითაც, კი, ყველაფერი. და ამის შემდეგ თქვა, ნუ კონკრეტულ რამდენიმე ადამიანს იჭერენ, დაახლოებით 9 ადამიანს, აქედან ერთ-ერთს ათავისუფლებენ და გათავისუფლებულის ძებნითი ოპერაციის ჩასატარებლად უკვე შემოდიან პარტიის ოფისში. ხომ არ ფიქრობთ, რომ უახლოეს მომავალში სხვა ლიდერებსაც მიადგებიან ქართული პარტიის, იმიტომ რომ უცნაური ალბათ როცა ერთი ლიდერი გეგმოს რაღაცა კონკრეტულს, არიცოდეს პარტიის სხვა ლიდერმა? მოგესალმებით პორიქში და მოგესალმებით მაყურებელს. შეუძლებელია რა მეიცოდე იმ გეგმის შესახებ, რომელიც არ არსებობს ბუნებაში და ეხა რას გეგმავს ვანო ომერაბიშვილი და რა ითხსება მისთვის შეიძლება მართლა ძალიან ძნელია რომ იცოდეს ისტორიას რა მოხდა გუშინ. ხო, უბრალოდ გუშინამდე ერთ რამე უნდა გავასწორო, რომ არ არის დაკავებული 9 ადამიანი, დაკავებულია ზუსტად დაწვის რაოდენობა გითხრათ სიმართლეს, რაღაც 30-მდე, 25-მდე, რომელთა უმრავლესობა უბრალოდ არის, ხო, არცნობ ვინ არიან, რაღაც ერთი ნიშნით, ირაკლი უქროაშვილთან რაღაც კავშირით, ან პარტიასთან რაღაც კავშირით არიან ეს ადამიანები შერჩეული. ეხა გუშინ იყო ძალიან საინტერესო ისტორია, ჯერ თვითონ როცა შემოვარდა ამდენი ადამიანი, სხვადასხვა გათვლებით რაღაცა 100-დან 200 კაცამდე იყო, ხა თვითმხილველები რასაც ამბობენ და იქაც კარგად ჩანს კამერებზე, რომ რამდენიმე ათეული ადამიანი მინიმუმ არის, რომელიც მოდიან ყველა მხრიდან რა, კარის მხრიდან, ხო, კარი გაუღეს და შემოდიან ღობეზე, მოძურებიან პარალელურად ჩემნობის უკნიდან, აი კინოებში რომ გინახია თოკებს რო ისვრიან და რაღაცა იქ მოცოცავენ, კიბეებს ადგამენ, ყველა მხრიდან აივნებზე გადმოვიდნენ და როგორც თვითონ ამბობენ, ერთი ადამიანი დასაკავებლად, რომელიც ნამდვილად არ არის ბოევიკი, არც რაღაცა რემბო არ არის ოხიდან და არც ტარზანი ხიდან ხეზე ხდებოდეს და რაღაცა გაიღწია თავი. შემოსულიყო ორი ადამიანი, გახვებოდა სადაც ამდენი წუთი დახვეს. ალბათ დაახლოებით 20 წუთი, იმიტომ რომ ეს არის ის დრო, რომელიც მე მომინდა სახლიდან ოფისამდე. შე რომ ხოდი აღარ. მე რომ მივედი აი ბოლო
polițiștii gadiodă practic tot ce scăpă, șagara vina, șemnește nu pasă șagara, da, ți-au văzut, s-a strafot. Este un moment când autorul și artiștii își evită nerețurile. Autorul și artiștii. Teoria este că dar chat este și ustolat. Mai multe nimic care îi cam truie să arate toaleta viscare, viari cam truie uli și evarden, magi de viscare. Magi de bunie, mi mai este pe crop, și n-a găsit câte sami, rebi și ustos, cum am văzut și mtoa și albatit s-o dar om, mi s-a zis, de bunie, are am druie, stui sau veșit, tumța. Iho tuara este este, rogor, pe crop, trare reacție, când ne bădă amaze, s-a zogat doi băscot politicuri, partii, psara sam tauru, bă, psa s-a șemtec. Igeve s-a iertat și ori s-o. Mizoni, are tschadie, s-a lăsat ham și tuaș și s-a lăsat doi gado, bis ta și neba, erti, da, mi-o testi, s-a albat, iho, ideoat, da, am test, unda, tuaro. S-a ducat de bas, n-am ducat. Și el va discuta cu testi, s-a hrănit cu plăbistui, s-a sarge bulvar imbru, s-a ducat de bas și araris. Este tiri reacția, rugul, s-a tuit nevobeb, sunt am ochoi. S-a araris imitoro. Mișem de grați mohta, o stă hot mai, s-o stă cu mai, sunt de trați câte voda manam de, am mișem de guamra, vi pacti erti ori, s-a mers mai tismi cole, pita cu s-a ducat de bătit cu șeci, era. Ai am umscav suba, am un canon suba, am teros, vi ghe. Robero, partia im sa hurib, cartul partia im sa hurib, s-a mas imitoro, i siniare în extremiste. Antunda simitom rom, șero da vi gata sa sirac, le-o cruașul, i se da, im riscane treru, argamo, i da, e hvara, cu esnobierat, am bopsu, ahia, magazia, barai. Una icosaris este tigan scobe, bici ce izleba halși. Ce înceule, la Vixon, trațah de voda, tuat, erti twist, intu în haulici, nu stoi cum mai stand dacă au și trebuit, mașina ți-o ert triani, tuat, este didi acția, romul, ce nec, ne la ce au de ce au de ce au de dat, mi s-a garavin la paracops, am temaze imers, că sunt staroși, cum goni, ho, i-o arată tigan scobe, o ai sazu ca doi bag, am uita, asparez, mă gram, nu arată nerea, dar vine hetru, este ho, practiculat, ert ce era spontanul reacție și în drum ca zilebe pe amas armăholia, tu să ai natlă ceas, ram de nimeni de mine nimocului, să le se rezolvi zala de obiscoali, cu la feri. Mă și nu trebuie zale biara, rihla, am protestat, să mă știe să ghetu. Mașinile, sunt să igi vreo să mohta ertia de mine sculoba, poliție sfridan, să bărzi neci, ram de nimeni zile. Mă consolidare zale biara. Nici vine, mă consolidare. Sunt adare, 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 adilobrivi autoritatea. Da, da, dikrat chance, ăsta este autoritatea pe Arcanen, dar როგორც ესეთი გამოჩდება ხომ? გამოდის რა, სადგადოდა რომ რა გიღა ქალბატონელია შეაშინა 120 მაკაცმა, ამის გამო მეორე დღეს ყოფილიყო მასობრივი მანიფესტაციები, შეწყდეს ტერორის მანიფესტაცია შეიძლება არ იყოს ყოველთვის, მაგრამ ამაზე შეიძლება იყოს ადეკვატური გამოხმაურება. Aset regimul și chorob, aset regimul și gîțcute băt chorob, are origamos avali. Ra, primul este cei guvada, zahui de răgaz nere. Dan martla emigrația și sădat medicate olubite tăsici. Cine nu dăle că cauți de ura, dan zahui de cine gânde emigrația și tăt cuaro ai agar peri agar mai interesat. Cu când zăgând mișe mișoan, zăgând cargat fi guvada. An, erti, erti de givarcevani. Da, nu are cargat rugora. Este conformism, da, poate pe zahele. Ceai knio, an meore, roța e buzolo, da, buzolo, șele, vom ocupa. Da, poate imre, scola pe șele, vom ocupa, scola tipi strepe. Zoli zrepe, vom ocupa. Este o red, n-am zis, dar va pire, bar, ta patia și s-a spus, dar zoli șele. Ca să te bemagra, zoli zrepe, vom să ercept. Imi sponsor, de sat spartei s-a ofișit, cu cine a găsit mătasa ministru, s-a urmat, el a bișe vard nasatski, ar muho s-a zogat obis, cu dar is reacția, robeli s-a adecvatul ric nebo, da, am să acțiile să. S-a mai gărut, gândea, adres, se trabeți. Are condit de acție mare, a halgaz de ma, dar în strapat, dar atram de nimesaci, mă ochnez mobilizația, dar atram de atcațiani, acție ca agete. Cu dijenul ăsta. Am odrulat, rogurcean, sunt proactiv, urat, unde gandul martot, s-a zugat de obas, ra, regim, ten, guacu, sacme,
Da, Ai am să îi iau odată cu mai este șemdeg. Așcară îi coada arci garg gătirda mi se prognoză că te barom auzile blat cei zile blat dat ce bolii. Coi gheva cartulii partii. Mi se amartit represie. Ha te vălu de budeș. Mere am să camora parcă s-a vărda ocrit. Ara ce ceolu brivod vagzilept mușa obas da imadamien ha umra vle sobar umle mi sare partii așii ceolu brivod vagzilept mușa obas pirikit gurt kiram echteba. Iți ba xali mobilizeba modian cu lani partii strigiti ce ore bie ofici. Vede ce ai risim, n-am dat, s-a zugat obasit sa intereseze, anu, bolo perioada ce gigoz dai cu suma isis cand molinem cu suma tarbi shemdeg, cartuma partiem romelmat si tocada romel sa arce urt, da, odz dai cu suma isis mo meetinge, ver she urt, tu arce urt, n-a ce li she urt, am nici nu lobat, am is shemdeg, ertugar imit gat sruba, s-a zugat obis, mi se martan, tu cand potențiul am obșeul lepsi sarit, tu cand potențiul hardage, hardam ce repsi sarit, hoi simit gat sruba, da, mas veru arhot. Risi imediat ca tu cad partea, romlis da sa sau da sa gar mohta ragat ra pacte. Și am de gunde ca masul cu adevărat atunci dacă congratuli rau de nobede elementarul partei sofistan, tu cad solidar rubis nișne dam garicman. Ar mohta eset. Tu cad cei care ca coaliția, ecuțiani sturuiani, stușuiani, sahelit. Argine. Am ișel obac. Când au arcat. Nu, ecuțiani sahelit. Dau șalit, da, mereu. Ecuțiani sahelit. Aha, nu mi-am arjun ebi, Cristian Democrat, aptan iertat, da, ați cade bent, cad să șetah mai bas mi-a zis, eschelis suple bastan, să-l spun, dar nu-ți gaum jobas. Eha, s-a zis, dacă se jucă pe ce am o galip de barul, mi-a zis, dar nu-ți gaum jobas. Eha, s-a zis, dacă se jucă pe ce am o galip de barul, mi-a zis, dar nu-ți gaum jobas. În politicul veliș, romelit ce bine gnaierat gada nățel, dar ați mulțumit. Ha, politicul veliș, el ba... Activul politicul veliș, serios. Ან იმ მომხრეებს, პარტიის და წევრებს. Tu știi unde gai este raidi? Thanai absolutul, au ochi. Când încerci să te faci pasul, când încerci să te faci, să nu știi ce te faci mașină. Ramdeni mă situa să tu iese zuragi guașulze. Romelii, martla dai cire, ramdeni mă cel sîn am știut din nou brisa acția bisperioci. Ești ocrașulis bine. Gai tăcere, te distima ocrașulis. Da, ai cu anesata sarte ce ales cine nu iese. Mindurebze, sada ca agar, uko agar sa i mobiluri cu agar icer da este zadila. Nu vă trebuie să mergi și ți-mi ochtu aici pacte. Da, necnebi ce am trăit, pehimote hili, vom nebi da carga ISSCM, stauze, ragat, randenime, naiarevi, se rezuli, taze, deseti, nascheuze, naiarevi, vom nebi da carguli, tu nici erca, uita, deseti, practic, o să se bud gacere, șem tchovit, gadarcina, camul lui Mom, scabis marom, zic, ragat, sors, scabis sau da, Azerbaidjanul, ma da, gamo, i-o anarat, sam și după, sa idem, dar este gadarcina, este naiera, da. Rusul a paracodru, cu ca naši criminal mase, iclu, practicul, aset, cum e bine, cu acțelim beuri. Ce mi s-a haudam să-l obi, trușe sau lui trebuie să-ți zel de barcer, iar are gamut zebul. Arcerti, anuesare politicul terorist, nateli gamul în neba. Hoda, eha, dres, mașini negrați, ca zura gigușului, se strac, spesoperația cea a tares, bin la denis liquidația și armonațiile, da, am denis pe razmele, da. Polițiștii rad, erti cât este asta că Vlad Vitomi coșe măsuri, ho, îi cro opelul cu oricât și măsuri, do te găhco bude ratun do da, toate vit și măsuri răpici. Da, drept se clar arat mii de nunturme, megobar. Ca așa, și nici megobar, nici megobar cali, romelit s-a tras mușoaps, dar nu ofis tânări, arat să ați plenia că câte boli randeni mă mancana. Uregan, ho, gamodi, arat da, unda da, kit hot, da kit hot unda, te se ugne barogam, o valon, nu mă aduc at tânărtat mă valda. Irgluare გეუბნებით რამდენიმე ათეული ავტომანქანა შეყრილი. Რა არა ქვია ახლა ამას, თუ არა საზოგადოების დატერორება. Ეხლა რა სვაპირებთ? Ზოგადად
politicul veloze ruta la paragobit. Politicul veloz ras ceautul. Tu ceautul, politicul veloz dimasru, mai este mai este. Mihail Saakashvili, șemul tău a văzut, a gauțat pasohiro, diahčen, monacile, tamașina modi. Am helakest, nu, tu ar da gutu, ai patara mai este, da, uite, da, dialog și șeu cu abit. Dialog, ki sa ți-am luat, ki era perima, ki era rodesa, samo raies, dialog, iau ți-l bă, da, taur de baga, morgiobita. Țina sa robiți tu, arana, iriga, morgiobă, i cu eric neba. Im martiu mi zis camoro. Mișa obrod, ardat, mă simt să arce în ugare, mă sunt romulit, a zis, cargau, stau la oplebas, cargau, stau la oplebas, cargau, miliarde, stau, mi-i zice, ce faci? Am zis, faci? Nu, arții mă nargă amăr, rahat, hunde, gaucheto. Deci, politicul vede. Și mai dur era arest, cu ați arce în ugare, mă să da acție, pșor. Var, da, am tarot, ce mă duc. Și ale dur era să-i facă. Ох, вашу люна чамо увиде, се се гиде се. Да, еха, роткотро политикури вели, ари мајни са мај диалоги да тре ситуација. Рагуара ракве имас. Тортладзе, ари политикури вели ши, ан че патрија ракве имас, бада, чем титон. Ај, еха, ар нокси оли политикури вели ши, ан ме гони, ара се резерва. Ахан, бата са са, зелен каргад михтит, ромели политикури вели ви гулис. Ма игдиве екусијани, ромлис гаршемоц, пак тобри од боло периоќи, са картолоши мим динари, а затоа тоа политикури моле на трејанс. Каргиде ехле екусијанзе, хо, ра, екусијанс, реси шанси. Ану, тква е раса, чем са интересува, ви сте напирет кога та нам шо гулис. Екусијани, чаму калибда политикур, тоа ар чаму калибдеба, политикур блокад, реси шанси цари корвијанши. Da, am întâmplat să vedem cine s-ar trebui să dau divară în el perspectiva. Excelent, tu ce am ocalit de vă, politicul blocat, masa actuală, cum am dat perspectiva, mă gândeam, rașele băie, cosesc perspectiva. Hutida în alt procent am, de anul bare riscă, de la hota, hutida în alt procent am, dacă mai bine smire, bara cele băie, nici n-au des, atida nu am de adgăut cu anul meci. Și o dat procente ce ai gândat, o gândat cu anul meci. Nu, mă, e ce uzlibele, aia am să Ovoltvist, arăstru, șeknist hidan, arcetel, arbuit construcțion, varsvarbot, arceunepsi, monatele baze, magram, amis paralelura, ce o să am obținut, trotuaric nebam, tu aveți serezul, reacție, biromulitat, helis plebaz, vaizul, leptat, mă vei vedea, asta, helis plebaz, arăpre, s-ar dat, am dat, ce în vaizul, leptat, stat, aiam vel și hopnas, ce în migoacini aro, acție, biari, auțile beli, tunda ți mave să arceunu, care mă smisar, te va tunda ți mi-s ușor, vaizul, arceunepis, canonir, vada și cea care va da scoro. Ocroșul, da, pire, bă, mă, ce am zis, unde mă, ahti, nu, politicul, mă, partea, nu, ai sozar, subari, zis, ac, da, izah, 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 mega, mă, uan, asia, Ratma unda es aris ceni mizani. Şi exagerăm. Și am găvoi cu anasete. Am etapze și uzlebele, imediat Nu e să iei de bine, este ca avea bine, așcara de la ce mi-a zis, dar să mă clebul, ia imi tomrom. Mi se vede că tot de cu smarta. Bă, care de mahla, samo cu sa colmoc pe două acțiuni, zgar, dar cartul îl pare, atât că mi s-a dat, sunt politicuri mulene, și mă nazi leba, sa gari rebda. Da, agari și politicuri mulene, bă, și gilet, am zis, vianis, tat pire, bă, helis, bă, sa are politicuri. Ra politicuri mulene, bă, sa are doji, ra politicuri mulene, bă, sa are parte, am dat, ți-o impeachment, da, ca și rebit, ha, mă, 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 Thomas, e cam trebuie să mă grobi, da, e ceva, ce e ceva, mă grobi, orice e cam trebuie să mă grobi. Rogor apire, Rândul celui metodit pirueli, ha, da partea mi-o se rezolvă de sian, nu da guati, nu tiki gata vrei ane ba, cel de ba, axali xalchi, modis ki de, ai rândul metodist arvat gen, vina, cine bădi axali sahebi, ikne bianu, da ikne bianu, arian, arian, umbrot, calazi, calazi, calazi arian. Ала ва пирев дека ти дева сори дрисцин, маграм ам дачере биста ами скамо гадав дека вицота хме. Аргуин да ами табзе, ами скаке теба. Ахали са хеби цикне биан, за ахал газ деби, ромле псати, исно псат за гадав деба, ромле тарко пилам политика ши маграм. Вицно тхо? Ки вицно. Шоу бизнес ти арман гнели хорари. Ар шоу бизнес ти нара. Аба ахал. Арен само калако актеоре би, ромле. Лаша бугази схвари да пак. Кога хаин драв? Само калако. Рава ахал газ да. Икабеселия. Икнен ам. Икабеселия зара. Тајна хал. Tai na hot te dro ar. Anu arian adamian ebi romlebs halgaz. Eka iseti akhalgazda ara aris, ume kha akhalgazblad chaitvalos to. Sulit akhalgazda. Zalze kvemot. Anu arian es adamian ebi 30 zia kvemot, romlebits sazgadobis. Am kuirashi tarvadgen. Gogelia tu chamo, badan sazgad. Kuirashi tarvadgen. Gogelia ze kho araperi ara seulshi da gasakotsamis dro shkolosh shemtkhovashi mi ar smiri. Maka akhatis meoglezeb saob. Ke, maka asteris meoglezeb saob. Tu chamo sakartveloshi. Sakartveloshi.
aramartu cartul partii și echnișende, aramet manamdet mravolițele scamalubași, dar mă scund am izmizez, e scu un dubluba, sa cartul ăsta, le suple bismi mar, promele. Mi-a spus că ești leba, da, ca un ce am slus și am trovat și. Raz mă ipicre ben gaugebare, am tu reha raundul dat magalita, ușin zurab gigoșul, da, ho, mi tu mete se ha. Cuvântul meu un ahaven, vizetski, dacă se chatul meu, dacă se chatul meu, dacă se chatul meu, dacă se chatul meu, dacă Săptămâna asta din țară, din Scogelia, care este plăbistit, scadia, este de bine, mai și eu, nu am probleme pe scogorgi, ori o trie. Da, ahal, să ne ce rodiți, ne ahal? Am curași. Ramdenimes. Am curași. Ramdenimes. Ramdenimes. Ichit curași. Anu, ichit mi-a barat, briefing, press conferințe, să ați ardgemi. Ardgemi, da, ma da, mi-a nepsta, asta e mart. Da, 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 Asta rog. Asta e amonot, ca gugur de bas. Asta e partid, gulșemat gugur de bas. Ca gugur de bas, asta e amonot. Și am văzut partea asta. Să se amândoi. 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 Să se ai dacargul resurse bistavi de nadi na da mobilize vagargul gada jupe vachte bat piglici sa antroistui surliat ce gata oriane buli adami ane biscada masu vachte ba vinder tarcia partia si vin sesin da vin da cu aha chi am ki ragat natele ca uida ramdeni hoga dai toale tu ca nu ha piglici sa da complete buli hoga cum sa zis da ca da gomzi nare tau jumare Ramdeni caut, ramdeni partii se vrea tbilish. Rogon zusta drumit caut. Da, chlobit albat, ti și diru ata si ico. Am tu ce am. Ara, gua ta. Ara, ara, mi-a zalie, mă interesează să-mi topșe loc, hoț să-mi dați de respondenți, pasuri și ce poze rasa. Da, nu știu, bacem s programe, zero, mă lebit proactiv, radu na caru, dinu, ca zugă de bacem tot. Ce programe picaut? Programe bi, da, am vorbit martule, bit mai gram. Trem de am programe bi. Ar să bolo, da, mă șoabi, tu ești ico dro. Idora, forțirebul. Partea ce ne-a blobit, sportul e etapic condat, modul tramesi, da, mai este ametan, pentru că octombrie și am avut scade trup partea și când s-a apirept. Asta a fost octombrie, scondă partea. E ca, huti, e exit, fiscal maloba și șeful cuvânt partea română, s-a cartul zraionul, bis, nahevar za metși, cu acțiunile mțului sunarii, da, s-a cartul hrmaurul schovani, activic cost. Am avut scade trup partea, bis, mitic, rahid, da, strulda, pe domnul Sazar. Partea dar ce să mă gîrod? Regiunea bine, nerta de pe adâmi ani ți-au idat, felicitări, că gîrod. Să vrei să mă rauli suba dar ce? Nu știu ce îți cuvânt, zân marte vira. Mai întâi ar fi mizli am ambaut cauște. E ca realul ad mitchari. Ramdeni ți-au rige, olibat realul ad. Client să cartoșcii bat. Aruți. Nu ramdeni. Oriatas care olibat. Oriatas ți-au rige client. Mă duc să cât rustau și. Mai si sam bebam de cauda roasica uri, am tot ce dar cinelia minimum 600 de. Cavige, magram. Da, ehla, dar ce deha, uriata strochit, cum am zis, da, minimum. Dar uci, ram de nimic, odsudati, rugam vreo, odsudati, ram de nimic, ne bat, ca regiune, pșira. Odsudati, hutaze. Da, nu, minimum, cum vedea, da, si, marto sa cartul regiune, pșira. Albat ești atam de aramara, și diru. Ceam și odsiata scatske, odsiata. Ai cuvada de pesimisturi prognozit. Peti. Hoda, tu ai dat mamă și lui Martla, gusulat mine. E se dirame mohta, metira, una gagă, un șeic, un bar, ești da, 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 arbis. Oția ta se cați tu cauți. Braga sa patara, manifestația, mitingi, moațhet. S-a protestat, da, goana hetro, oția ta se cați iar, s-a rovat Martla, li rauți. Tu ai patara, manifestația, dresi, ho. Ormul dat cația, s-a arbulit. Oția ta se cați tu cauți. Dresi, vreau oriți honeba, mai este mai. Hual zec, gicneba. Amis ca să protestează. Cam o așa cu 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 Arci, ce odată zogată drahteba? Ara, daure ca un echlegri, ara. Și el bucura să-l daure cu un mare echa, umbra lui subam. Noi ne ținem doar televizia pe Ibulu, bulu, a ce ne psiha, hoșim, faci tbilisi. Centralul televizor, ara, ce ne psiha. Arli, dar mă gândesc, ce am avut, dar am de nume, ahal gazda dres, romle mațcaie, ghese, sambau, internet, sa șoale pita.
ჩვენი პარტიის წევრები. დღეს ჩამოვიდნენ. ეხლა ცხადია, რომ ყვარლის მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას არ ეცოდნება რა ხდებოდა წუხელ ჩვენთან, ისევე როგორც არ ეცოდნება სიღნაღში თუ სხვაგან. ეს ამ რეალობაში ვცხოვრობთ ეხლა. ვცხოვრობთ რეალობაში, როდესაც თქვა, იმის მიღმა, რაც არსებობს, სიტყვაზე მაესტრო და სხვა, არსებობს რეალტივი, რომელიც რამდენიმე დღის წინ აკეთებდა სიუჟეტს იმაზე, როგორ დაწამლა ქართულმა პარტიამ ბავშვები და ამისთვის რას იყენებდა, ხო? როდესაც, ხო, წავიდნენ ბავშვებთან და ეკითხებოდნენ, რა, ქართულმა პარტიამ რაღაც ჰუმანიტარული დახმარება რო გაგიწიათ, ის იყო, ხო, იყო ვადაგასული. ამათ აჩვენეს, რომ ვადაგასული როგორ ერთი წელი ვადა აქვთ. არა, ხო დაიწამლნენ ბავშვები. ამათ უცხოს არ ამ დაწამლულა პირიქით, ნეტა კიდე ვინმე დაგვეხმაროს და ნეტა კიდე დაგვეხმაროს ქართული პარტია. მე კითხვა იყო ესეთი, რომ ქალბატონი ვიღაცემ უზრუნველს ეკითხებიან, ადრე თუ მაინც მომხდარა, რომ თქვათ დაწამლულან ბავშვები რაიმეთი და ამას ვთქვა, თქვენ რა გინდათ ეხლა? მე რო ვთქვა, რომ ადრე დაეწამლნენ ვიღაცები და ეხლა ის ადრე ამოჭრათ და გაუშვათ, რომ ქართულმა პარტიამ დაწამლა ბავშვები. აი ამ მეთოდით მუშაობენ, ესეთი ბინძური მეთოდებით. აი მარტო დაკავება კი არ არის, არის საზღარო პიარ კამპანია, რომელიც საკუთარშია. ბატონო საზარო, ყველა კოზირი ხელისუფლების ხელშია, თქო. ყველა კოზირი როგორ არის ხელისუფლების ხელში? ხო ზიხართ აქ და ხო არსებობთ, არა და თუ ყველა კოზირი ხელისუფლების ხელში იქნებიან, შემოვლენ აქ და დაგხურავენ და აღარ თქვენ აღარ იქნებით და არამ აღარ. ზეიმით ვარ ხურავე, რომ დემოკრატიის ფასაც ყოველ შემთხვევაში. ისევე როგორც მოაწყოთ ის. თუ დემოკრატია საწყობს, რომ თქვენ აქ ზიხართ, მაშინ პატიოსანიადანიანი ადგებოდა და ეხლა პირდაპირ ეთერში გამოაცხადებდა, რომ მე ხელისუფლების თამაშს არ ვეთამაშებ, მივდივარ დღეიდან და ჩემი არ იქნება ამ სტუდიაში. ეგ არის მაშინ. საწარმოს დარჩენილ საზოგადოებას, რომელიც გვიყურებს, ვერ გავწერავთ იმისთვის. ხო და ესე იგი, ხელისუფლებას ზემეთაც ჩვენ გვაწყობს, რომ ეს არსებობს, ქართული პარტია რო არსებობს, საზოგადოება რო არსებობს, არასამთავრობოები რო არსებობენ. ხო, მაგრამ თქვენ შეიძლება შეგეკითხოთ, მაგრამ ზარუკას ხდება, ბატონო საზარი, რისი იმედი გაქვთ? მე ჩაგვითვალეთ ხო? მე გეუბნებით, რისი იმედი გქოთ? რა უნდა გიპასუხოთ? გეუბნებით. ქართული პარტია არ ვარ. ქვენ ეს იმედი გაქვთ? ახლა ფუტბოლური პარტია არის, ახლა არის საქმე. არაფერს იმედი არ აქვს ახლა. რეალურად უბრალოდ ჩვენ საქმეს ვაკეთებთ. ჩვენ ახლა მე გეტყვი, ის იმედი მაქვს. მე მქონდა ბევრი რამის იმედი, მქონდა რომ ასეთი უკმაყოფილება ხელისუფლებით, რომელიც არის ქვეყანაში, მოწყვლადი იქნებოდა რაღაცნაირად და გამოვიდოდა ვიღაცა პოლიტიკური ძალა რეალური, რომელიც ამ უკმაყოფილებას მიმართავდა რაღაც კონკრეტული მიზნის მისაღწევად. ყველაზე დიდი მიზნის არა ალბათ, რომ აი რადიკალურად შეცვლილიყო, მაგრამ რაღაცეები რომ შეეზღუდათ რაღაცეებს საკაშვილი და მე დავინახე, რომ პოლიტიკურ სპექტრში ასეთი ადამიანები არ არიან თითქმის. და ამიტომ არ უიმედოდ თორე. იმიტომ კი არა, რომ შალო არ მიდგენი გამორჩეს. ხო ხდები მე ჩემს და საერთოდ არ იყო პოლიტიკური ძალა ეგვიპტესა და ტუნისში, მაგრამ საზოგადოებამ გააკეთა იქ. კი, საზოგადოებამ გააკეთა, მაგრამ მუბარაკი გაცილებით უფრო ნაკლებად მობილური ადამიანია, ვიდრე სააკაშვილი. სამაგერ მუბარაკს გაცილებით მეტი პარტი ჩერკავდა. კეთილზე მე არ მინდა ერთი რამე გამოგვჩეს, ანუ იგივე მე და მეორე უკაცრავად სწორედ იმიტომ რომ 30 წელი არ იყოს და არ იყოს ეს ისე რომ დღეს ვთქვათ პარლამენტში რამდენიმე 10 ან 15 კაცი შეიყვანს ვიღაცა და იქნება კმაყოფილი და მომდენო არჩევნებში კიდე სხვა პარტია შეიყვანს, რომელიც მორჩილი იქნება 15 კაცი, ამიტომაც არის საჭირო შეურიგებელი დაპირისპირება ხელისუფლებას. როცა ვამბობ, რომ პირველი პარტიის შენებლობა, მეორე ჩვენი პროგრამების უფრო მეტად ჩამოყალიბება, ჩამოქნა და გაცნობა საზოგადოებისთვის და შემოდგომაზე ახალი ძალით დაწყება ჩვენი აქტივობის კამპანიის. სწორედ ეს არის. სწორედ ეს სხვა გზა არ არსებობს. დღეს რო არის იმედგატეხი გასრულება და იმედგატეხილობა, ეს შეიძლება გაგრძელდეს ვთქვათ, რაღაც პერიოდი, 2 თვე, 3 თვე, 6 თვე, ჩვენზეც არის დამოკიდებული რამდენი ხანი გაგრძელდება. შეიძლება გაგრძელდეს 5 წელი, თუ ჩვენ არაფერს არ ვიზამთ, თუ მედია არ იქნება, თუ სამოქალაქო საზოგადოება არ იქნება, თუ პარტიები არ იქნებიან, შეიძლება სამუდამოდაც გაგრძელდეს, მაგრამ სამუდამოდ არაფერი არ გრძელდება, ხო? ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ეს გულგატეხილება რაც შეიძლება მალე დამთავრდეს და შესაბამისად ვაიძულოთ ხელისუფლება, რომ დათმოს ის, რაც მას არ ეხება. რასაც სამართლის ფარგლებში ეძებენ კოქუაშვილის ბიძას, აი რა ვრალდება აქ? არ ვიცით და არც თქვიათ და რამდენიმე რო დააკავეს, ხო დააკავეს არა, მაშინ რა ბრალდება კარული ბოდიში მოუხალდეს და უთხრეს რომ ტყუილა გაგაჩერეთო, დაკავებული არ ყოფილ ხარო და ხელწერილი ხო დააწერე? ხელწერილი დააწერე და ხო და ხელწერილი აბსურდული ხო და რისაბუძოზე დააწერე ხელწერილი? არაფრის. რას ნიშნავს არაფრის? ეხლა რაღაც აუცილებლად იქნება мотиваცია. მოტივაცია. რატომ აწერინებ? სახე არ მოგწონს ჩემს. თუ თვითონ ეხლა არ გითხრა ეს და ჩვენ წერილი კი გვაქვს გაგზავნილი, ეხლა პასუხსულოდები. ეხლა რა შეიძლება იყოს мотиваცია? мотиваცია შეიძლება იყოს, რა, ბრალი აქვს დაკანებული და ბრალი არ აქვს დაკანებული, არ არის დაკანებული. შეიძლება მოწმის სტატუსით იყოს აუცილებელი მისი დაკითხვა. ან მეორე მოწმის სტატუსით. არც ერთია და არც მეორე. და მესამეც, ეხლა ბადრებიწაძის მაგალითი გვახსოვს, ხო? ბადრებიწაძეს ბრალი წაუყენეს. მაგრამ როდესაც ის თქვა და გირაოდ შეუფარდეს ამ კონდიციებად, მაგრამ როდესაც არ ჩანდა და პროკურატურას კითხეს სადარიო რო ხარ დატოვა ქვეყანაო, მას შეიძლება ქვეყნის დატოვებაო, იმიტომ რომ მას მის ამ კონდიციებად არ თვალის წინ და ქვეყნის დატო არ დატოვებასო. ანუ
შესაძლებელი არ უკაც ბრალი კონდეს დაყენებული, მაგრამ მან დატოვა სრულად ლეგალურად ქვეყნის საზღვრები, ხო? კანონი ამას ითვალისწინებს. Და თუ კანონი ამას ითვალისწინებს, როგორ შეიძლება ადამიანს, რომელსაც არც ბრალი აქვს დაყენებული, რომელიც არც მოწმედა რომ დაიკითხოს, უთხრა რომ შენ ვერ დატოვე ქვეყანას ერთი დღისაც კი. Ეს არის სრულად უკანონობა, მაგრამ იმ მომენტში, როდესაც în cazul de bine, când mămuți n-ar ați surabi guașul scondar, mă uitați să se tăie, mă ore, dragă, să sășne le băbi gada, iată ne salvăz dar gada ușor, surile du canonu da, e că trebuie dar atu armișu, trame mit carit, tu dăm nașe o aregeți mit carit, dar apăsare unde mădăn, mă uite rachelul o cargiar dau tot pe canas, es arun da gai că trebuie, să martle priuvi, tu așa zicit, magram, gai că trebuie mitoră, nu îți o dară, mire că odoi ha coa, hotu ce trebuie, mire că odoi rauc n armișu bine da, mede eros simtu ce mi-a dăudit, gorsit cu iaușii să dat, unde mă gândeam xule bine, să dăm ei nebi. Pis ojacșit automat evident cu evident dacă ți-am dat parista. Nu știu, să nu mă duc atât încă uite da, să nu iau nesu coagan. Vedem să zărăm în decât xotă. Mama olșe, tu gani xilot zogada, cer tu gani xilot, cartul partidul cu tăsăti. Tânăm și rolul bici, să zile bolu, băs xoapoli, de curs subiecte, tânăr omeli subiecte biare, nesu. Ce zile bătuare bici xilot, cartul partidul, eu cu sianis gurze, ce zile bătuare, burjanaz is gurze. Tânăm și rolul băs. Când mi-a xilot pune brivia, magram am duci. Am duci, arunel formaze aragoks. Ar snapicri, chiar arar echla situația emisiilor. Rame forme de vila paragot, conchi la paragot, politicul veli, dar n-am uornile, cartul partea mai crezi politicul veli, arar se bopsam tu ci, dar și s-a promis, dar am uornile, ar se admit care era politicul veli. Arar se bopsam. Rogur, arar se bopsam, arar se bopsam. Zalem, beuri politicului, procesi, arim arta bolo pe reci, tu da, e un lucru. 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 Acțiile bătăcătoare au bolu perioadă, vidre cartul partidei s-a urmat gândul, mi s-a numit și n-a găsit să ministru mărda iți co, parul ce n-a zărit cartul eba. Esența ei copătun. Cartul partidei am perioadă, ci vii cauți sulet cei nebulat. Ei, mă vesmișul liderul de data asta. Sădugă două bastoale, dacă lider că largă vârstă nebine aici probleme, romle bici tumca paralelura tu categorie tu la paragia u canonul dacă u taka proteste baze tu monahule baze tu ase şemdeg amazu qola ferze chven vaketebdit ganxadebs la paragia saxalxo krebis tsavrebis mart ganxortselebul devnebze danarcheni ise nu isro daishala arviani ki ari skandali magrame politikuri procesi es tavistav dar ari imdoro ititonis dialogi khelisflobastan ariqo politikuri procesi es 6-yan tu chamoqalibda saarchevno subyektat ikneba es politikuri procesi ki batona danarcheni რაც შეეხება ხელმოწერების შეგროვებას, კი ბატონო, საინტერესო თემაა, მაგრამ რო ვთქვათ, რომ ეხლა ეს არის გადამწყვეტი პოლიტიკური პროცესი ქვეყანაში, ეს ასე არ არის, თუმცა თავისთავად ის რომ დაფიქს და ეს არ არის არც სამართლებრივი პროცედურა, იმიტომ რომ იმპიჩმენტის პროცედურა სხვა რამეს ითვალისწინებს, მაგრამ როცა ქვეყანაში სამართალი არ მუშაობს, ამ შემთხვევაში ელებორისტების მოთხოვნა არის ძალიან ადეკვატური, რომ შევაგროვოთ საზოგადოების ხელმოწერო და ვაჩვენოთ საერთაშორისო საზოგადოებას, ჩვენ საზოგადოებას, რომ აი 2 მილიონი ადამიანი, 1,5 მილიონი ადამიანი ითხოვს Asta te șinează zgan schade bebe. Beu credit cu alții. Beu credit, dar homar te sau i given nairat cu acei leba. Sru imet sa zogadubești, sa zogadubești, romelic mă gândesc, bet unde ai host cu anim hardam, ce rigol, și am tot așa, am zis, că tu la gata. Imet de biro al condes, dar dar nu vreau să arunc o serezul de armată, mi-am zis, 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 mi-am იმ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან გაცილებით მალე დაჩქარდება პროცესები, ვიდრე შეიძლება ეს გარედან ჩადეს, მაგრამ საერთოდ სააკაშვილი ეხმარება ოპოზიციას, მე როგორც ვთქვი. სააკაშვილი რო ადეკვატური ყოფილიყო, მისი მეორე ვადით არჩევა იქნებოდა გარანტირებული ყოველგვარი გაყალბების გარეშე, მაშინ და ისე რომ გადადგომაც არ მოუწევდა და მესამე ვადით ადეკვატური ადამიანი არ მოისურვებდა არჩევას, წავიდოდა თქვა პარლამენტის რიგის წევრად და მეოთხე ვადის შემდეგ მოინდომებდა ისევ არჩევას, როგორც თქვა აკეთებენ ცივილიზებულ ქვეყანაში, მაგრამ არა ადეკვატური რო არის, იმიტომ რომ
aset nabijebis gamsi sistema, imito aro aset nabijebis gadatmogixteba, khesta imito aro aset araordinalur vitarebashi vtkhorobda. Sora dis araadekvaturoba, rats ertis khriu am kvakanashi terrors tesavs, magra meore khriu Zlovanis garantia s-a salvat mai și s-a zlobit gahte, am regimis moțile. Teasi cine a fost în ertat argumente, abia le țin medă, șalvara mișului, halam de gemiș, dobe, ce ne-a dat, dobe, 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 dobe